Global TV-ის ამერიკელმა მეწილემ ალექსანდრე რონჟესმა საქართველო უკვე დატოვა ამერიკელმა ბიზნესმენმა, რომლის დაკითხვამაც თითქმის 5 საათს გასტანა, ყველა იმ კითხვას გასცა პასუხი, რაც გამოძიებას მასთან გააჩნდა. დაკითხვიდან გამოსული ინვესტორი აცხადებს, რომ მას სიტყვი არის შეურაცხყოფაც მიაყენეს. ამასვე ადასტურებენ ადვოკატები, რომლებიც რონჟესთან დაგვიანებით შეუშვეს. 5 საათიანი დაკითხვის შემდეგ გათავისუფლებულმა ალექსანდრ რონჟესმა აეროპორტის ტერიტორია ისე დატოვა, ჟურნალისტებთან კომენტარი არ გაუკეთებია. Global TV-ის ამერიკელი მეწილის დაკავებისა და დაკითხვის დეტალებზე კომენტარი მისმა ადვოკატმა გააკეთა. Ის იძულებით იქნა გადაყვანილი მოსაცდელი დარბაზიდან აი იმ ოთახში, სადაც მისი დაკითხვა მიმდინარეობდა. Მან ასევე თქვა, რომ ადგილი ჰქონდა სიტყვი არ შეურაცხყოფას მის მიმართ. Გამოძიებამ განმარტა, რომ მიმდინარეობს გამოძიება უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე, თუმცა არ დაუკონკრეტებია რა ეპიზოდს გულისხმობდა გამოძიება. Ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით, რონჟესის დაკითხვა უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის შესაძლო ფაქტს და საზღვარზე არადეკლარირებული თანხის გადატანას უკავშირდებოდა. Სამართლებრივად ერთადერთ შეფასება მინდა მივცეროს ერთ თავისუფლების აღკვეთო უკანონოდ პოლიციელების მხრიდან. Არ გვეკონტაქტებიან, ამ დროს კანონს არ ღვევენ, ისინი ვალდებულები არიან, თუ მითუმეტეს გამოცხადდება დაკავებული, რა სტატუსითაც არ უნდა ყავდეს პირი. Მითუმეტეს ის არის მე რამდენადაც ცნობილია. Არ არის საქართველოს მოქალაქე, რა თქმა უნდა, ეს არის უკვე კანონის დარღვევა ცალსახად. Უკავშირდება თუ არა ალექსანდრ რონჟესის დაკავება ბიძინა ივანიშვილის სახელს. Global TV-ის დირექტორის ზურაბ ბაზლიძის განცხადებით ამის პირდაპირ მტკიცებულება არ იკვეთება, თუმცა Global TV-ისთვის შექმნილი პრობლემები ამის ნათელი დადასტურებაა. Ეს დაკავება როგორც ხედავთ პირდაპირი კავშირი შეიძლება არ ჩანდეს თქვა სიტყვაზე, პირდაპირი რაღაც გარკვეული თქვა ბრალდებასთან დაკავშირებით Global TV-სთან დაკავშირებით არაფერი არ იყო. Თუმცა შესაძლებელია, რომ ბატონი რონჟესის მწარე კაცმა განცხადებებმა შეიძლება რაღაც გაღიზიანება გამოიწვია და შესაბამისობაში თქვათ ეს იყო მასტუმირებული თქვათ მისთვის რაღაც გარკვეული პრობლემები შეექმნათ. Global TV-ის დირექტორის ინფორმაციით ალექსანდრ რონჟესი მომხდარის მიუხედავად უახლოეს მომავალში საქართველოში დაბრუნებას და საქმიანობის გაგრძელებას აპირებს.